ვერასოდეს ვერ იტყვი, რომ მელოცვა ვისწავლე. როგორც ემილიანე სიმონა პეტრელი ამბობს, თუ არ ხდები ის, ვინც ამბობს, რომ მე შენ ლოცვას გასწავლი, ის ადამიანი უგუნურია. ამიტომ რომ ასე დროს ადამიანს გონია, რომ მან ლოცვა იცის. ანუ როცა თუ გონია, რომ ლოცვა იცი, ეს არის უგუნურობა. რა შეიძლება ლოცვა იცოდე. იმიტომ რომ რაღაცა როცა იცი, ეს ნიშნავს იმას, რომ რაღაცა ხელთ გიპყრია. როცას ვერასოდეს ვერ დაიპყრობ ხელს. შემონახალი ღვთისმეტყველი ამბობს, რომელსაც რომელიც ღმერთს ხედავდა მის ღვთაებრივ ენერგიებში, როგორც აი წყალს ვერ დაიჭერ და მზის სხივს ხელით ვერ დაიჭერ, ასე ვერ ვიჭერო ღმერთს ღვთის მაძ და ენერგიას. აი როგორც ერთ-ერთი მამა ამბობს, აბრაამი რო ღვთის წინაშე წარსდგება, შეინანებს, რომ უფრო მეტი არ გააკეთა. საშნელი სიტყვებია. აბრაამზე მეტი რა წარმოდგინე, აბრაამა შვილი გაწირა ღმერთისათვის და შეინანებს, რომ უფრო მეტი არ გააკეთა. უბრალოდ არ ვიცით რა უნდა გააკეთებინა აბრაამს. ამიტომ ლოცვა დაუსრულებელი საქმეა. პროცესია. და ამიტომაც შემდეგ აგზელებს ყოველგვარ სათნოებათა წყაროა ის. მადლის წინამძღვარია. საღვთო მადლის წინამძღვარი. ანუ მადლის გარეშე ვერ ვიარსებებთ. გვიწინამძღვრობს ლოცვის გარეშე მადლის წინამძღვარი რას ნიშნავს? ლოცვა რომ არ თუ არ იქნება, არ იქნება მადლი. არ იქნება მადლი, არ იქნება ქრისტიანობა, იმიტომ რომ ვიქნებით თეორეტიკოსები. ამიტომაც ვამბობთ, გონიერი ლოცვა, გონიერი ლოცვა, ისიქასტური პრაქტიკა, არ იქნება, არ იქნება მადლი. მადლიგანა არ არის ეკლესიაში. მადლიგანა არ გვეძლევა ევქარისტიის დროს. მაგრამ ჩვენი გული იქნება ვითარცა საცერი, რამდენიც არ უნდა ჩაასხა იქ, არაფერი არ დარჩება. იმისათვის რომ მადლი დაარჩეს, ლოცვა უნდა ვისწავლოთ. რომ ლოცვა არის წინამძღვარი მადლის. უხილავი წარმატება. საინტერესოა უხილავი. რას ნიშნავს უხილავი წარმატება? ერთ-ერთი ალბათ იმას ნიშნავს, არა მარტო იმას, რომ სხვისი თვალისათვის უხილავია შენს გულში რა ხდება. დიდება უფალს, რომ ჩვენ ვერ ვხედავთ ერთმანეთის გულებს. არამედ საკუთარი თავისთვისაც ჩვენ შიგნით არსებული პროცესი უხილავია ხშირად. ძალიან ხშირად შეიძლება ადამიანს ჰქონდეს საოცარი წარმატება თავის თავში. მაგრამ ადამიანი ამას ვერ ხედავდეს, ამიტომ ხედავთ წმინდათა ცხოვრებას, ვკითხულობთ მათ თან ძველი თუ თანამედროვე მოღვაწეების ცხოვრებას და ხედავთ, რომ თავის თავი არაფრად მიაჩნიან. ვერ ხედავენ ვერაფერს, ჩვენ ხედავთ, რომ უკვე ფაქტს ხედავთ აქედან, მომავლიდან უყურებთ, შემდგომი, მათი ცხოვრების შემდგომი პერიოდიდან უყურებთ მათ. უკვე გარდაცვლილებს რა განსაცვიფრებელი ნაყოფი გამოიღო მათ ცხოვრებამ, მაგრამ აწყოში თავის დროზე როცა ისინი ცხოვრობდნენ, კითხულობდა, საკუთარ თავი არაფრად მიაშდათ, ვერ ხედავდნენ, იმიტომ რომ წარმატება ჰქონდათ, მაგრამ ეს წარმატება მათთვისვე უხილავი იყო, საღვთო განგება აკეთებს ამას, რომ ადამიანი არასოდეს დაკმაყოფილდეს მიღწეულით. სული საკვებია, ისე როგორც ანგელოსთა, ასევე ჩვენთვის სული საკვებია. გონების სინათლია. არ იგულისხმება ტვინი, იგულისხმება გონება, ანუ ის ორგანო შიგნით, რომელსაც ღმერთის დანახვა შეუძლია. თვალი, ხორციელი თვალი, როგორ ხედავს? ფიზიკური სინათლე. ფიზიკური სინათლე არ არის, თვალს ხედვის უნარი არ აქვს. ანუ თვალი, რომელიც ხედვის ორგანია, ორგანოა, თავისთავად ხედველობის უნარის ქონი არ არის თუ სინათლე არ იქნა. ასევეა გონება. გონებისათვის სინათლე, რომლითაც მან ღმერთი უნდა დაინახოს, არის ლოცვა. ამიტომაც წერია, ლოცვა არის გონების სინათლე. არ არის ლოცვა, ღმერთს ვერ დაინახავ. ლოცვაში კიდევ ვიმეორებ, არ იგულისხმება ფსალმუნება, არ იგულისხმება გარკვეული ტექსტუალური ლოცვების კითხვა, რომელიც თავისთავად კეთილსათნოებითი ცხოვრების წესია. ლოცვაში უპირველეს ყოვლისა იგულისხმება გონიერი ლოცვა, აღსრულებული გონების ყურადღებით, გულის სიღრმეში იესო ქრისტეს სახელის მუდმივი მოხმობით. ლოცვა სასოწარკვეთილების მკვლელია. ჩვენ ვიცით, როგორ გვიპყრობს ხოლმე ხანდახან პერიოდულად აი ეს დეპრესია დემონური, უიმედობა დემონური, ცხოვრებას რო შავად ხედავ, როცა წნეხავს ამასოფლის უსამართლობა, უსიყვარულობა, გაუტანლობა,
საკუთარი ცოდვილი ბუნება, საკუთარი ცოდვები წარსულში, აწყოში. და როგორ ეს დემონური სასოწარკვეთილება, ეს დეპრესიული განწყობა, როგორ წნეხავს, როგორ სულს გვიხუთავს. აი ამ უბედურების მკვლელი არის ლოცვა. და იმედის მიზეზია. ეს რას ნიშნავს, იცით, იმედის ლოცვა რო იმედის მიზეზია? რა საშნელ გარემოშიც არ უნდა იყო, სადაც არაფერი სიკეთე არ ხდება, ამ ცხოვრ აი ყველა ცივი რო წარმოვიდგინოთ, რომ რაღაც ის წარიმართაც ჩვენი ცხოვრება, რომ გარშემო არაფერი კეთილი არ არის, არაფერი. სულ სამართლობა, სულ ბოროტება, სულ განსასწრელი, სულ ტკივილი, სულ კატასტროფა, ყველაფერი. და თუ ადამიანს ლოცვა აქვს, მას იმედი არასოდეს არ მოაკლდება, იმიტომ რომ იმედის მიზეზი არის ლოცვა და არა რაღაც ამქვეყნიური კეთილდღეობა.